საქართველოს ტურიზმის ასოციაცია მასპინძლობს ყოველწლიურ კონფერენციას ტურიზმი და განათლება. ღონისძიების მნიშვნელობა ძალიან დიდია, რადგანაც ჩვენ ჩვენს წევრ ორგანიზაციებს ვეხმარებით ინტეგრირება მოახდინოს საგანმანათლებლო ინსტიტუტებთან ერთად და შევძლოთ ინოვაციური პროდუქტების დანერგვა, რაც დაეხმარება ბიზნესს უკეთესად წარმართონ თავიანთი ბიზნეს საქმიანობა და იყვნენ წარმატებული და კონკურენტული კავკასიის მასშტაბით. ჩვენი როლია შევძლოთ კერძო საჯარო დიალოგის ფორმატში ახალი პლატფორმების გაჩენა, რაც საშუალებას მოგვცემს უფრო პარტნიორულ ურთიერთობებზე დამყარებული, ესე ვთქვათ, თანამშრომლობის ფორმატები შევქმნათ. კონფერენცია წარმოადგენს პლატფორმას, სადაც კერძო, საჯარო და საგანმანათლებლო ინსტიტუტები გაერთიანებენ ძალისხმევას ტურიზმის და სტუმართმასპინძლობის სექტორში ადამიანური რესურსის განვითარებისთვის. წარმატებით ვუმასპინძლეთ მეხუთე ყოველწლიურ კონფერენციას ტურიზმი და განათლება, სადაც სამი სექტორული მიმართულებით გავაერთიანეთ ის ერთობლიობა, რომელიც დღეს ტურიზმის და განათლების ჭრილში ჩვენი ქვეყნისთვის წარმოადგენს პრიორიტეტულ და სტრატეგიულ მიმართულებას. ვისაუბრეთ არაერთ მნიშვნელოვან გამოწვევაზე, ვისაუბრეთ სამომავლო ერთობლივ ღონისძიებაზე და დავსახეთ ის მნიშვნელოვანი გეგმები, რომელიც საქართველოს ტურიზმის კერძო სექტორს, ისევე როგორც საგანმანათლებლო მიმართულებას სჭირდება ჩვენი ქვეყნის მდგრადი ეკონომიკური განვითარებისთვის.